ქუთაისში კოალიცია ქართული ოცნების წევრი ნატო ქათამაძე აცხადებს, რომ მისი გათავისუფლება ეროვნული საგამოცდო ცენტრიდან პოლიტიკური ნიშნით მოხდა. დღეს გამართულ ბრიფინგზე ნატო ქათამაძემ ჟურნალისტებს განუმარტა, რომ საგამოცდო ცენტრში ის რამდენიმე წლის განმავლობაში კურატორის მოვალეობას წარმატებით ასრულებდა. კოალიციის წევრის თქმით, გადაწყვეტილება საგამოცდო ცენტრიდან მისი გამოშვების შესახებ მხოლოდ პოლიტიკური მოტივითაა ნაკარნახები და მისი მისამართით განხორციელებული ანგარიშწორების მცდელობაა. ბაწელია ვარ ქუთაისის საგამოცდო ცენტრში და მინდა გითხრათ, რომ ჩემს საქმეს ვასრულებდი ძალიან კეთილსინდისიერად, ხარისხიანად, უფრო მეტიც ტესტირებები, რომლებიც ტარდებოდა, ყოველთვის საუკეთესო შედეგი მქონდა, თუმცა დღეს პოლიტიკური ნიშნით მოხდა ჩემი სიიდან ამოღება და ტესტირებაზე აღარ დამიშვეს. ეს არის სეზონური ხელშეკრულება. Თან და ყველამ იცის, რომ ინდივიდუალური ხელშეკრულება იდება ყოველ წელს თავი.